ქართული ოცნების წევრი ამ დრომდე გურჯაანის წინასწარი დაკავების იზოლატორში რჩება. გიორგი ნატროშვილის სასამართლო პროცესი სავარუდოდ დღეს გაიმართება. ვაჩნაძიანის მკვიდრს 219 მუხლის პირველი ნაწილით გაასამართლებენ, რაც ერთ წლამდე პატიმრობას ან ფულად ჯარიმას ითვალისწინებს. შეგახსენებთ, რომ ნატროშვილი გუშინ ვაჩნაძიანში მომხდარი ინციდენტიდან ერთ საათში აიყვანეს. დაკავებულს ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლის-მარინე ჩიტინაშვილის სიტყვიერდა ფიზიკურ შეურაცხყოფაში ადანაშაულებენ. დაპირისპირება კი მას შემდეგ მოხდა, რაც ვაჩნაძიანი ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დატოვა. ჩიტინაშვილმა ივანიშვილი უცენზურო სიტყვით მოიხსენია, რის შემდეგაც ნატროშვილმა მას სახეში გაართვა. საქმეს ახლა კახეთის სამხარეო მთავარი სამართველო იწიებს. დასაქმებას თავი დაანება შეხო დაერბოდი და დაგასაქმე და მაკოფილი და ადრე შენ არის დავინო საკეთის ალაგნა მის შენ არის ყავი არა შე როგუ არა მოვედი გურჯაანის რაიონულ სამმართველოში და წარმოადგინე ორდერი და განცხადება, რომ დაერთოთ საქმის მასალებს და ვთხოვე, რომ შემახვედრონ გიორგი ნატროშვილს. მაგრამ მითხრეს ერთადერთი ის, რომ გამომძიებელ ვახტანგ რუაძეს აქვს საქმე და გასული არის ვახტანგ რუაძე და არც ორდერი ჩაიბარეს, არც გიორგი ნატროშვილს შემახვედრეს და ვიცი, მე ველოდები გამომძიებელს. იქ იყო გამგეობის თანამშრომელი ერთ-ერთი, რომელმაც შეურაცხყოფა მიიყენა არა მარტო ჩვენ, არამედ ყოფ ხალხს და გადმოვიდა აგრესიაზე, რის შედეგადაც ჩემმა მეუღლემ თავი აღარ შეიყვანა და რაღაც შეურაცხყოფა მიეყენა. მას შემდეგ დაბრუნდით ჩვენ სახლში და რო გადავიდა სოფელ ვაჩნაძიანში განმეორებით, დახვდა იქ პოლიცია და დააკავეს.